ფსალმუნი მეცამეტე, ლოტბარს, დავითის ფსალმუნი. თქვა უგუნურმა თავის გულში, არ არის ღმერთი. გაირყუნენ, სისაძაგლე ჩაიდინეს, არავინ არის კეთილის მქნელი. უფალმა ზეციდან გადმოხედა ადამიანთა შვილებს, რომ დაენახა, თუ არის ვინმე ჭკუათ მყოფელი, ღმერთს რომ ეძიებს. ყველა მოარყო, ერთიანად საძულველნი გახდნენ. არ არის მქნელი კეთილისა, ერთიც არ არის. Ну თუ ვერ შეუგნიათ უკანონობის ჩამდენთ, ჩემი ხალხის მჭამელთ, პურს რომ სჭამენ და ღმერთს არ უხმობენ. იქ შეკრთნენ შიშით, რადგან ღმერთი მართალთა თაობაშია. თქვენ დასცინეთ რჩევას საწყლისას, რაკი ღმერთია მისი მფარველი. ვინ მისცემს სიონიდან ისრაელს ხსნას, ოდეს შემოაქცევს ღმერთი თავის ხალხის ტყვეობას. მოილხენს იაკობი, გაიხარებს ისრაელი.